რა შეიცვალა ახალი ხელისუფლების 100-დღიანი მმართველობის შემდეგ ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავში მინი გამოკითხვა ჩაატარა. ადგილობრივების გარკვეული ნაწილი ქართული ოცნების პოლიტიკას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ ქვეყანაში გარკვეული ძვრები უკვე შეიმჩნევა, ზოგიერთი თელაველის თქმით კი ხელისუფლების ცვლილებას მის მდგომარეობაზე გავლენა არ მოუხდენია. გამოკითხულთა უმრავლესობამ ახალ და ძველ ხელისუფლებას შორის პარალელებიც გაავლო. ნუ პატარ-პატარა ამბები გვეხმარებიან, დახმარებებია, რაღაცებია, აბა რა ვიცი, რა გითხრათ რა. წინა ხელისუფლება იყო აი მძარცველი ხელისუფლება, უფრო სწორად. მძარცველი, აბა როგორ გითხრათ? წინა ხელისუფლებამ კარგად დაიწყო, არა, მერე ბოლოში ძალიან ცუდად დამთავრდა და მე მაქვს იმედი, რომ ნამდვილად კარგად წარიმართება ქვეყანაში საქმე, ძალიან იმედი მაქვს. არაფერი, ჯერ მე არც პენსია შემხებიან და არც კიდე სხვა რამე შულოდა, რა ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. ვინც ხელს შემიწყოს და ნორმალურად მაცხოვრებს, ჩემთვის ის არის, გინდა ისაკუთრებო კიდე რა. მაქვს რომ რაღაც კარგობისკენ წავალ და წინსვლისკენ. ბრი ადამიანი განთავისუფლდა და ძალიან დადებითად მოქმედებს ეს ყველაფერი. იმედით არის ხალხი, ძალიან ბევრი ვიცი მე რომ გამოვიდნენ სატუსაღოებიდან. ადამიანები და სულ სხვა გეგმებით არიან მოსულები დღეს. მომავლის სულ სხვანაირი გეგმებით არიან.